Sahelita, mami saita, dadzi saita, dasuli saat, mindi saita. Ordosat, didi dresas sauli, kadaiulis holme. Albat titul ce întagas dragas dauk ma copile blobis gans taiu pleba. Coltisari ragas, განსაკუთრებულის მოლოდინი, ეს განსაკუთრებულად შობის და აღდგომის დღესასწაულს, ესე შეიძლება ითქვას. Და ჩვენი ის რეალობა, რომელიც მე ხელში დაგჭირდება ხოლმე, ყოველთვის განსხვავდება იმ მოლოდინისაგან. Არსებობს, რა თქმა უნდა, გამონაკლის შემთხვევები, როდესაც უფალი ჩვენგან, ჩვენი ღირსებისგან და მოუკიდებლად რაღაც საჩუქარს გვაძლევს, მაგრამ როგორც წესი უბრალო შემთხვევაში უკმაყოფილობა სახეზე ახოლმე და მე ფიქრობ, რომ ამის გამოცდილება თითოეულ თქვენთაგანს აქვს. Იმიტომ რომ თუ ამის გამოცდილება ადამიანს არ აქვს, რასაც ახლა მე ვსაუბრობ, მაშინ რა გითხრათ. Იმიტომ რომ ადამიანი ესია, მარხვებიც ალბათ იმიტომაა დადგენილი ეს პერიოდები ჩვენს ეკლესიაში, რომ ადამიანს არ შეუძლია სულ იყოს მობილიზებული და ამ პერიოდში მაინც მობილიზებული იყოს. Თუმცა ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ჩვენი ცხოვრება მარხვაში და ხსნილში არ უნდა განსხვავდებოდეს ერთმანეთისაგან და ეს მართლაც ესია, მაგრამ სამწუხაროდ რეალობა ესეთია, რომ უკვირდები, ხედავ, რომ ადამიანები განსაკუთრებულად მარხვაში მობილიზებულნი ხდებიან. აი დღევანდელი დღე აიღეთ, აბა ნახეთ რამდენი ადამიანია დღეს. Da, arată cu ira dria, saupul dria, și el e basit cu asta, acum mi-i dria, dar halki s-a dat, suprep și tarcine, tu ciarcine. Magra, ime, ce nu mreu zeu era pe suerul tău, mi-i toro, ce nu mreu lis važebi, am hrăv, mai înscamur ce ule biari, tum sa vii ca sebi s-a dat ciarcine le biciane în așcarat, magra, mai înscamur, mi-i toro, mi-i vici, scoamagali te biro de sați, მართლა პირდაპირ გაგებით ჩარჩენილი ბერიან ხოლმე და ვერ ფხიზლებიან რამდენიმე დღე, ხან უფრო მეტიც. Ასე თუ ისეა, ჩვენ რევლის მაგალითზეც ჩანს, რომ მარხვაში მეტად მობილიზება გვაქვს. Თუ ვიტყვით იმას, რომ ჩვენი იმედები მეტნაკლებად აღსრულდა სულიერ ცხოვრებასთან დაკავშირებით, ვამბობთ, ამერწმუნეთ, რომ შობის მერე აქ ტევა არ იქნებოდა. Ესე იგი, შობის მერე, შობის დღესასწაულზე თქვენ რაღაცა ვერ განიცადეთ. Მე ხა ყველას მიმართავ, არა მარტო თქვენ, არამედ ვინც უნდა იყოს და არ არის. Რაღაცა ვერ განიცადეთ, რაღაცა ვერ გაიგეთ. Ვერ შეხვდით, ვერ მიხვდით, ვერ დაინახეთ. Იმიტომ რომ ეს ყველაფერი რომ მომხდარიყო, მაშინ კიდევ ვიმეორებ, აქ ტევა არ იქნებოდა დღეს. Შობის დღესასწაული ხო მაშინ არის ჩემთვის, შობის დღესასწაული, თუ ჩემ გულშიც იშვება ყრმა მაცხოვარი. Და თუ ყველა იმ ადამიანში, რომლებიც მსახურებებს ესწრებოდნენ, იშვა ყრმა მაცხოვარი, მაშინ კიდევ ვიმეორებ, აქ დღეს ხომ ტევა არ იქნებოდა. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვინც მოვედით, ჩვენში გარანტირებულად იშვა. Მაგრამ ისიც კარგია, თუ არ იშვა, მაგრამ ჩვენ არ ვეშვებით. Ჩვენი გული არ თმობს, მაგრამ არ ჩვენ თმობთ. ჩვენი დაცემული ბუნება უკან არიხევს და არ ჩვენ არ დგავთ არცეთ ნაბიჯს უკან. ესეც უკვე კარგია. Ანუ როცა ბრძოლის უნარი გვაქვს. Მოკლედ, აი ესეთ პერიოდში კიდევ ერთხელ წარმოჩინდება ჩვენს წინაშე ჩვენი ცხოვრების არსი და მიზანი. Არსი და მიზანი ჩვენი ცხოვრების. Როგორც ყოველთვის დღესაც ჩვენი სიტყვა, ჩვენი შემეცნება იკვებება წმინდა წერილით, რომელსაც გვაწვდის ხოლმე ეკლესია ამა თუ იმ დღესთან დაკავშირებით. დღესაც მოგვაწოდა ეს ძალიან დიდი სიმდიდრე, დაულემნელი სიმდიდრე, საღვთო სიმდიდრე, სიმდიდრე საღვთო სიბძნისა და დღეს კიდევ ერთხელ კითხულობთ, თუ როგორ განიკურნა, როგორ განკურნა უფალმა ბრმა უსინათლო. Გახსოვთ, ეს ადგილები საერთოდ, როდესაც
უფალი ვინმე სკურნავს ძალიან ხშირად პირდაპირ აი პირდაპირ მოწოდება იმისათვის რომ გონიერი ლოცვა ვისწავლოთ. დღესაც როგორ იყო ხო როგორ როგორი ვინ მოდის და ქრისტე რო არ იესო ძეო დავითისო შემიწყალემ. იესოს ლოცვა ფაქტიურად ხო ეს? Და წინა აღდეგობა ამ ლოცვას ყოველთვის სადაც ვინმე მთელი არსებით შეღაღადებს ქრისტეს მასთან მიახლებას ცდილობს მთელი არსებით ლოცულობს იქ ყოველთვის ჩდებიან მოწინააღმდეგეები და ყოველთვის აჩუმებენ და უცნაური ისე რომ დღესაც ესე ხდება ესეა 60 ქულოშიც ხედავთ როგორ უგძალავენ იერარქიაში მყოფი ადამიანები არა იერარქიაში მყოფ მოციქულებს ოფიციალურად ეს მოციქულები იერარქიაში არ იყვნენ თუმცა მათ დაარსეს ახალი აღთქმის იერარქია როგორ უგრძალავენ იესო ქრისტეს სახელით მოქმედებას სწავლებას ქადაგებას როგორ კატეგორიულად უგრძალავენ და აგერ ამ შემთხვევაში დღესაც აღმოვიკითხეთ როგორც კი შეღაღადებს ადამიანი განწირულად, აი მთელი იმედი რომ მასზე აქვს ქრისტეზე და იმ წამს ჩდებიან ადამიანები რომლებიც ამას გზალავენ და საოცარი ის არის მიმეორებ დღესაც ესეა. როგორ გაურბიან დღეს ეკლესიაში ადამიანები იესო ქრისტეს სახელს. მე გითხარით ხო თუ არ ვწდები აღდგომის ისა შობის ღამესაც რომ თუ მოკლედ აი ამ დღეებში რომ როგორ უჭირთ ადამიანებს, როგორ ეხამუშებათ, როგორ ეუხერხულებათ იესო ქრისტეს სახელის ხსენება. მე გულისხმობ თვით იერარქიაში მყოფ ადამიანებს, ანუ სასულიერო პირებს გულისხმობ, საკუთარ თავს გულისხმობ, რომ როგორ ეხამუშებათ აღარ ვლაპარაკობ ერის ადამიანებზე. და მიზეზი ამისი არის ის, რომ ხო, ძალიან ცუდი რამე შეიძლება ითქვას. ამეტნავისაგან გულისა იტყვისო პირი. მოდი ასე ვთქვა, თუ გულში იესო ქრისტეა. მაშინ ბუნებრივია რომ ის ბაგებიდანაც გადმოდინდება. და თუ ვერ გადმოდინდება და არ გადმოდინდება, მაშინ ის გულში არ არის და თუ გულში ქრისტე არ არის, მაშინ განაფასი აქვს, რამე ფასი აქვს ჩვენ სარწმუნოებას, ჩვენს მსახურებას, ჩვენს ღვთელმოქმედებას, ჩვენს იერარქიაში მყოფობას. და როდესაც ეს სამწუხარო ფაქტი სახეზია, მაშინ შესაბამისად უკვე იწყება ბრძოლა იმის წინააღმდეგაც, როცა თქვათ, სადღაც იესო ქრისტეს სახელი ისმის და ალბათ ჩვენ რო გადავხედოთ ბოლო შეიძლება ათეულ წლებს, შეიძლება ერთ საუკუნესაც, თვით ორსაც კი პერიოდულად ეკლესიის ისტორიაში და ასევე უახლოეს და აი დღევანდელ დღესაც წავაწყდებით ასე უცნაურ დამოკიდებულებას იესო ქრისტეს სახელის მუდმივი მოწოდების მუდმივი მოწოდება, მუდმივი მოხმობა, როცა ხდება იესო ქრისტეს სახელის, აი ამასთან უცნაურ წინააღმდეგობას ვაწყდები და ათასნერი არგუმენტები ჩდება, რომ აბსოლუტურად უაზრო არგუმენტები, რომ ეს თქვა, ვიღაცების საქმეა, ვიღაცების საქმე არ არის, საშიშია თუ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ძალიან ცუდია. და აი დღესაც ესე აღმოვიკითხეთ, როგორ უგრძალავენ. და რა უნდა ამ ადამიანს? რა ქონდა მიზანი ამ ადამიანს, რომელიც მთელი არსებით იესოს მოუხმობს? რა ქონდა მიზანი? დაენახა. და ჩვენ ვიცით, ყველა ეს მაგალითი არის სულიერი თვალსაზრისით დაწერილი ჩვენთვის. ჩვენთვის სულიერი თვალსაზრისით დაიწერა. და ლაპარაკია, რა თქმა უნდა, უკვე სულიერი თვალის სახელაზე, ამაზე ჩვენ ხშირად გვისაუბრი. ანუ ამ ადამიანის მიზანი, უფრო სწორედ ამ ეს ისტორია ამ უსინათლოს თვალის სახელისა მაცხოვრის მიერ იგავურა თუ ჩვენთვის იქნება გადმოტანილი, მაშინ ჩვენ დავინახავთ ჩვენი არსების, ჩვენი ცხოვრების, ჩვენი რელიგიური და სულიერი, ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების მიზანი, არსი და მიზანი რა არის? დავინახოთ. დღესასწაულის პრობლემაც ეს არის. დღესასწაული მოდის იმიტომ, რომ დავინახოთ და ვერ დავინახეთ და ცხადია, რომ ვერ დავინახეთ დღევანდელი ხალვათობა ეკლესიაში. და
ինձ վարդ, չյնց վարդ ավինախետ, դա ես եգի չյուն վիբրուզույթ մագրամ, գլած ու խեպս։ Անու, ասարի սերիոզուլի պրոբլեմակ, իդեմի մեորը, իմի տորով, Քրիստե իշվաս չու ես գուլեպշի, անա աղդգոմից խսասալ ձրով, չու ենչից աղդգես, ես ու Քրիստե, ես մետապորա արարիս, ես սինամդվիլ է ունդայի խոս, չու են թույս։ Լոցովշից ուիտխովտ, Սայդյոն լոցովշից ուիտխովտ, ծիրվիզրով, սոգ չու ենց գուլշի դամկ ու իդրդես Եսու Քրիստե։ Ես կիտեմ իմ էոր է պարիս, արա մետապորա, արա մետ ռիալոբա, ես ռիալոբա թունա իկցես։ Մի հարավար ծոցխալի արա մետ չեմ շիցոցխլովս Եսու Քրիստե, ես թիտո ուլի չվենտագանիս, սատքմելի սիտկվա Դիախ, չոնի միզանի արոմ դավինախութը։ Դա թու վերվ խետավտ, ռագացաս վակլեպտ։ Իմի տորով ուպալի ռոցա ես ուսինատլով շեղաղադեպս, ուպալի մաս եկիտխեպա, ռագնեպավս, դա գիխոշ են, անու ուպալի ամբովս չէ մի սախելիտ Դա գոյք իտխեպա, ռագ ինդարոգ ագիկ էտոտ, կա չու են ամուսինատլոստան էրթատ ունդավտքուատ, մեր մի ինդարով դավինախով, հատքով ունախ մերթից դանախվազի ասահուբար, մեր մի տորով սամկարոսիս հետացուխեդավ, Բեր ամեզ խետավ, ադամյանի դղես սաղցար ամեզ խետավ Սամկարոշի, իսետ ամեզ խետավ Սամկարոշի, ադամյանի հով անգելոս ու դա ինախավ դա, միկրո Սամկարոս խետավ, մակրո Սամկարոս խետավ, մրավալի կալակտիկի սիքիտի ուրեպա, Հեպս աղար խետավուս գես ադամիան, իրաց պիզիկուրի թվալի շեղուզ լեբելի է, դանախոյա իսետ ռաղաց հեպս խետավուս։ Անու ադամիան սաղցարի ունարիակ ու խիլավի դայինախոս, մատերիալ ուշի։ Դասև է ունարիակ ամսամ կարոս միղմի այրոգործ ակե կիտխեպա, ամիտք է կիտխեպա շեն, դրագին դա, դա շեն ունդա գինդոտ ես, շենի դանախով ամին դա, մետ երապե, մե մինա դա գինախով, թորե, ամտեր մատերիալ ու Սամկարոս խետավ, իմազը մեծ խետավ, վիդրե մեմ չիրդեպա, Շերլո կոմսիս արիխոս, ռոմ մաց արիցով դարով թվար է, մոծրովս է դամիցիս գարշեմ մոտ, առու գաղոց դա ես, միսի մի գոբարի ուստոնի, Շերլո կոմսի կակուրով հրաշիմ չերդեպա ուգացությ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  Իսետ իրաղաց է պվիցի դրացար պճիրդեպա, սուլի սացխոնել է, ամշոտ խոշ գուլից խոլ, խոլոր, հած կճիրդեպա, իմաս արվիտխով, դա կճիրդեպա, չու են գմերթիս դաննախով, դա մե գրմադվար, դարձմնաբոլի, չեմ թավզովիտխո Ես էգի ռոգորի ակտի ուրի ուդևելի իխո, ակտի ուրի պարիսևելի, մողվածի, ախալ գազդա, էներգի ուլի, դա ման իսե իծխորարով, ուպալմա իսե գայի արա, իս սամցելցատ նախյովարի, ադամիան ուրի, սազուգադուբրի, մողվ Քրիստես, մարա մարի կոշ են ախվետրի, դա ամիտով մարիցնով, դա ամիտով դեղունի դետա մեր է գամոյց խադավուպով։ Հայես է, երդադերթի շեսած լբլբա, մաշիխով կոմունիկացի է բեսի ադվիլիարիքով,
გაივლიდა და მორჩა დამთავრდა რომ გაივლიდა წავიდოდა და დამთავრდა და ამას გაგონილი ქონდა რომ უფალი კურნავ საოცრებები ხდება და შანსი მიეცა და თუ გაივლიდა მორჩა თან ყველანი ხელს უშლიდა თან ვერ ხედავს ვერ გამოეკიდება ყველანი ხელს უშლიან გესმის აი რაღაც წამის ყოფებშია იქვე წდება მაგის ბედი და მთელი მგზნებარებით ამიტომ ამ შანს არ უშვებს უფალო იესო დავითისო შემიწყალე მე აი ეს მგზნებარება რომ მქონდეს მე ლოცვისას როცა მე ნახევრად მძინარე ვლოცულობ იესოს ლოცვას გონება გაბნეული აი ეს მგზნებარება რომ მქონდეს განა ვერ დავინახავდი განა არ შემისრულებდა განა არ დამენახვებოდა არ მაქვს ეს და ამიტომაც ვერ ხედა მაგრამ აი ეს გვაკლია ზუსტად ჩვენ აი ამის გამოა რომ ჩვენ რაღაც აი ვერ ჩვენი ქრისტიანობა რაღაც უხარისხოა საშინლად უხარისხო და კიდე ერთი უბედურება როცა ეს ჩვენი მიზანი საერთოდ არ არის არ არის ჩვენი მიზანი თუ არ არის ჩვენი მიზანი რომ ღმერთი დავინახოთ ადამიანი რომელიც მოევლინება ამ ქვეყანაზე და თუ მისი არსი და მიზანი არ გამოიკვეთა დროთა განმავლობაში რომ იყოს ის რომ მან ღმერთი იხილოს მაშინ რა არის მისი არსი და მიზანი? რა არის? ასაც გვასწავლის იონე მოციქული. რა არის ამ სოფლის მთავარი კანონი? გულის თქმაი, ხორცთაი, ანუ სიამეთ მოყარეობისაკენ სწრაფვა, გულის თქმაი თვალთაი, ანუ მომხეჭველობა, ძალაუფლებისა, სიმდიდრისა და სიამაყე ამას სოფლისა. ანუ პატივმოყვარეობა და ასე შემდეგ. ანუ თუ აი ალტერნატივა არ არის. თუ ადამიანი მთელი თავისი არსებით ღმერთს არ ეძებს, მაშინ ყველაფერი რაც მას ამ სოფელში ეძლევა, წყარო ხდება იმ სამი ძირითადი ვნებისა, რომლითაც არსებობს ეს სამყარო. და შესაბამისად ხდება ესე, რომ ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ სამყარო ორად არის გაყოფილი. Ну, ვერ ვიტყვით ახლა სად მეტი მხარია და ნაკლები. Ну, ვიწროა და ეკლიანი გზა, სად რომელსაც ცხონებისკენ მიუყვარ და ფართია გზა და მრავალი ვლენან, რომელიც წარწმედისკენ არის. ესე თქვა უფალმა და ამის რევიზიას ჩვენ ვერ დავიწყებთ. მაგრამ ორად არის გაყოფილი. ადამიანები, რომლებისთვისაც ცხოვრების არსი და მიზანი არის ღმერთი დაინახონ და ადამიანები, რომლებისთვისაც ეს არსი და მიზანი არ არსებობს. Da, აი ეს დამოკიდებულება ცხოვრების საზრისისადმი არ არის განსაზღვრული ადამიანის სოციალური მდგომარეობით, მდიდარია თუ ღარიბი, იმიტომ რომ აბრაამი ძალიან მდიდარი იყო და მაინც ეს მიზანი ჰქონდა და მისთვის სიმდიდრეს ხელი არ შეუშლია და ვიღაცა შეიძლება სიღარიბეში იყოს და მთელი არსება იყოს წუწუნი და დრტვინვა და სიძულვილი და ბოღმა იმის გამო რომ ეს არ აქვს და მიზანი მაინც, ანუ გესმით, არც სოციალურ მდგომარეობაზეა დამოკიდებული, არც ინტელექტზე. ადამიანი შეიძლება აქეთ იყვნენ ინტელექტუალები და აქეთაც და აქეთ იყვნენ ასევე ნაკლებად განვითარებულები და აქეთაც. არც მათ მეცნიერულ შეხედულებებზე, იმიტომ შეიძლება იყოს მეცნიერი და ღვთისმაძიებელი, შეიძლება იყოს ურწმუნო, ისა, არამეცნიერულად მოაზროვნე და ასევე ღვთისმაძიებელი და პირიქით აქეთაც. ასე შემდეგ, ანუ არაფერზე არ არის დამოკიდებული. არც ძალაუფლებაზე, არაფერზე. შეიძლება იყოს უმაღლეს ძალაუფლების ქონა და მორწმუნე, შეიძლება იყოს უკანასკნელი გლახაკი და მორწმუნე და პირიქით აქეთას. ანუ ეს არის ფენომენი ცხოვრების საზრისის სწორი არჩევანი, რომელიც არაფერ გარეგნულზე დამოკიდებული არ არის. ოღონ ერთი რამე უდავოა, რომ თუ ადამიანის ცხოვრების არსი და მიზანი არ გახდა რომ იხილოს ღმერთი, ანუ ღმერთი თუ არ არის მის ცხოვრების არსი და მიზანი. მაშინ არის ის, რაც გითხარით, გულის თქმაი, ხორცთაი, გულის თქმაი, თვალთაი და სიამაყე ამას სოფლისაი. და აი შეიძლება ითქვას სამყარო გაყოფილია ორად და კითხვა უნდა დაუსვათ საკუთარ თავს კი, მაგრამ მე სად ვარ? სად ვარ? ხო, კიდევ ერთი ამბავი წლა. არც რელიგიურობაზე არ არის დამოკიდებული ეს. იმიტომ რომ იუდა რელიგიური იყო მაგალითად. ანა და კაიაფა მღვდელმთავრები რელიგიურები იყვნენ. არ არის რელიგიურობაზე დამოკიდებული. ადამიანი შეიძლება რელიგიური იყოს, მაგრამ იყოს აქეთ ამ ხარეს. ანუ იქ სადაც
ესე იგი, ცხოვრების არცი და მიზანი არ არის ღმერთის დანახვა. რელიგიურობაზეც არა. Ну, გასაგებია, ურწმუნო თავისთავად ხადი აქეთ არ. Და აი ამის აი ამ საუბრის ფონზე გვახსენდება ჰეროდე მეფე. Მისი ჰეროდეს თუ იცით, რაზეც ზედმეტ სახელი აქვს. ჰეროდე დიდი. Და ისტორიაშია ცნობილი, ისასტიკი იყო, მაგრამ ეს ისასტიკას თავი სახელმწიფო ძალაუფლების გამტკიცებისათვის უნდოდა. Და ჰეროდე დიდად მოხსენებულია ისტორიაში, იმიტომ რომ მან ძალიან ბევრი რამე გააკეთა ისრაელისათვის. Და ამავე დროს ძალიან ქველმოქმედი ადამიანი იყო. Რაც არ უნდა უცნობოთ, სასტიკი და თან ქველმოქმედი. Მან ისრაელის შიმშილის სიკვდილსაც გადაარჩინა იყო პერიოდი. ხაზინები დააცარიელა, რომ უბრალო მოსახლეობა შიმშილით არ დაღუპილიყო. Ანუ დიდად იწოდება. იერუსალიმის ტაძარი მან აღა ხო მეორე თაშენდა იერუსალიმის ტაძარი და ახლა მესამე თაშენებას ცდილობენ. და აი სოლომონის ტაძარს გულისხმობ, მეორედ მან ააშენა. Მან დაასრულა, განასრულა. Ხო და აი კითხვა ჩდება რომ დიდი რატომ არის? უბრალოდ დიდი რომ არის? ესე იგი რაღაცა დადებითი აქვს, ხო? ანუ არ არის ცუდი მართველი, როგორც შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ აი ნახეთ, ვითარცა იხილა ჰეროდე, რამე თუ მოიკიცხა მოკვთა მათგან, გახსოვთ მოგვების ისტორია, რომ აღარ მივიდნენ მასთან, თუმცა დაიბარა რომ ჩემთან მოხვალთ მერეო, განრისხდა ფრიად, რომელი ხელისუფალი არ გარისხდებოდა, როცა აი პრეზიდენტი მაგალითად, ანუ უმაღლეს ნებისმიერი ხელისუფალი, დირექტორი მაგალითად, ხო, თქვა. აი რაღაცა იტყვის, დაგავალებს, რაღაცას არ გააკეთებ, არ გაბრაზდება. ანუ ამაში ის უთხრა რომ წადითო, ნახეთო და რომ ნახავთო, მე მოდი და მითხარითო, მე თაყვანი უნდა ვცეო. სინამდვილეში სხვა გეგმები ქონდა, მაგრამ გარეგნულად ესია და წარმოიდგინეთ, არ მივიდე, ბუნებრივად გაბრაზდებოდა. როგორ ესე იგი არ მითხრეს. წარავლინა და მოსწყვიტნა ყოველი ყრმეები, რომელი იყვნენ ბეთლემს, ყოველთა საზღვართა მისთა. ორი წლითაგან და უდარესი, ანუ უფრო პატარა. მსგავსად იმ ჟამისა, ვითარცა გამოიკითხა მოკვთა მათგან. საქართველოს ბეთლემში არის ერთ-ერთ ბეთლემის ტაძარში არის წინდა ნაწილები ამ ჩვილებისა. ძალიან მძიმე სანახავია. Патара ადამიანის ჩონჩხის ძლების ფრაგმენტები, ოღონ პატარების. Патара თითები, პატარა აი ხო გესმით, პატარა, ყველაფერი ძალიან პატარა, რომ იგზნობა რომ ეს პატარა ბავშვების არის და საკმაოდ ბევრია ესეთი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ყრმა დაიხოცა მაშინ და შემდეგ იქნა მოძიებული ეს ქრისტიანული, რო გაქრისტიანდა უკვე ბიზანტია და აი რაც მოიძიეს ის არის იქ და ძალიან ძიმე სანახავია. პატარა თითის ნაწილები, პატარა, ყველაფერი პატარა, თავის ქალა პატარა ყველაფერი. და ინახეთ, როცა იროდი დადგა, თავისთავად კარგი მართველი, დადგა აი ამ ხარეს, სადაც ცხოვრების არსი და მიზანი არ არის ღმერთის ზიება, აი ამ ხარეზე დგომამ მას რა ჩაადენინა. ადამიანმა შეიძლება თქვას, რომ მე ხო იროდი არა ვარ კაცო, ეგეთ რაღაცებს როგორ ვიკადრებ? რატო არ ვიკადრებთ? ჯერ მარტო საქართველოში რამდენი ბავშვი კვდება დედის წიაღში. ვინაკეთებს ამას საინტერესოა? ვინაკეთებს? განა ჰეროდეს განწყობის ადამიანები არაკეთებენ და მრავალი ჩვენთაგანიც ხო ესეთი იყო, სანამ მორწმუნე გახდებოდა. განა ჩვენ არ ვიყავით ესენი? და განა ჩვენი დები, ძმები და დედები არ არიან, რომელიც ჰეროდეს განწყობით კლავენ ადამიანებს თავის წინ. რატომ მოკლა ჰეროდემ? იმიტომ რომ მის ხედვას და მის საქმიანობას ხელი არ შეშლოდა, თუნდაც 20 წლის მერე, როცა ის პატარა ბავშვი გაიზრდებოდა. რატომ კლავენ მუცელში ბავშვებს ადამიანები? ექიმები რატომ მონაწილეობენ, იქ ექთნები, დედები, მამები, ბებიები, ბაბუები, რა ხდება, რატო ხდება? იმიტომ რომ მათ ხედვას თუ როგორ უნდა იყოს მათ ცხოვრებაში, როგორ უნდა განვითარდეს მათი ცხოვრება, ხელი არ შეეშალოს. და შეხო ვიცით, რომ ფიზიკური მკვლელობა არ არის მარტო მკვლელობა. უამრავი თვითონ ადამიანისადმი არა ჯანსაღი განწყობა, მრისხანება, სიძულვილი მკვლელობაა და განაჩვენესი არ ცხოვრობთ. განაჩვენ ყველაფერს არ ვაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი პატიმოყარებას დაკმაყოფილებული იყოს, ჩვენი მომხოჭველობას დაკმაყოფილებული იყოს.
ჩვენი გემოთმოყვარეობას დაკმაყოფილებული იყოს. Რითი განსხვავდებით ჩვენ ჰეროდესგან? Საშუალებები გვაქვს ნაკლები. Და თორე საშუალებები რომ მეტი გქონდეს? Gana, თქვა, ხელისუფლებაში მარტო ის არის, ის შეიძლება იყოს ჰეროდეს მიმდევარი, ვინც ფიზიკურად კლავს და აწამებს. Gana, ის არ, ნუ, ცოტა უკეთესი შეიძლება, მაგრამ gana, ისიც ჰეროდეს მიმდევარი არ არის გარკვეული კუთხით, ვინც იმის გამო რომ თანამდებობა შეინარჩუნოს, ძალიან ბევრზნეობრივ და სულიერ კომპრომისზე მიდის. Da, o თანამდებობა შეინარჩუნოს და რაღაცებს იმ მნიშვნელობას, რაც მას ღვთისაგან ევალება, როგორც ძალაუფლებაში მყოფს, არაკეთებს. Ასე რომ და იგივე სასულიერო პირებთან. Ჩვენ ვიცით რომ იყვნენ ფარისეველთა პარტია, იყო სადუკევლების პარტია და იყო ჰეროდიანელები. Ანუ ის ადამიანები რომლებიც ის სასულიერო პირები, რომლებიც პირადი კეთილდღეობას პეპიტპიმა, რომელთა პირადი კეთილდღეობა ჰეროდეს, ანუ სამეფო კარის ერთგულებიდან გამომდინარე არსებობდა და ესენი ჰეროდიანელებად იწოდებიან წმინდა წერილში. Ასე რომ შეიძლება იყოს სასულიერო პირი, რომელიც სწორედ აი ჰეროდეს ცოდვაშია. ამ შემთხვევაში ესე შეიძლება ითქვას. Იმიტომ რომ ისიც იმ ხარეს არის, სადაც ცხოვრების არსი და მიზანი არ არის ღმერთის დანახვა. Ასე რომ ეს მდგომარეობა ჰეროდეს სულის კვეთება, რომ მან თავისი ძალაუფლების შენარჩუნებისათვის ყველაფერს, რომელიც თავის ძალაუფლების შენარჩუნებისათვის ყველაფერს იკადრებს. Ეს გომარეობა ჩვენგან შორს არ არის და ჩვენ არ ვართ შორს ამისგან. Საკმარისია უბრალოდ ჩვენი ცხოვრების არცი და მიზანი არ იყოს ღმერთის ხილვა, უკვე ამ ბანაკში ვარ და დამთავრდა. აი მორომ ტრიალში ჩართული, იმის და მიხედვით, რისი შესაძლებლობები გვაქვს, შესაბამისად ვიქცევით და ვაკეთებთ და ვერდგულებთ არა ქრისტეს, არამედ ჰეროდეს. ხოლო თუ ჩვენ გულისხმავ ყოფთ და დავინახავთ რა არის ჩვენი ცხოვრების არსი და მიზანი და თუ გვექნება სურვილი დავინახოთ, რა მოხდება მაშინ? მაშინ დავინახავთ, აუცილებლად დავინახავთ, ერთი წამი არ მეპარება ეჭირო ჩვენ ღვთის მხილველნი გავხდებით, აუცილებლად. მით უმეტეს ამის წანამძღვრები თითოეულ ჩვენთაგანს აქვს თავის თავში და გამოგვიცდია კიდევაც რომ ჩვენში ეს პროცესი დაწყებულია, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ აქ არ მოვიდოდით და არ დავდგებოდით. აი, როდესაც ყოველთვის, როდესაც ჩვენი გული ღვთის სიტყვას ეთანხმება, როცა ჩვენ პირველად წავიკითხეთ სახარება სხვა თვალით, ყველას გამოუცდი ალბათ სახარება რომ წავიკითხე და ესე რაღაცა რომ დაგემართა, გაოცდი, გააუ. როცა რომელიღაცა წმინდა მამა წაიკითხე და გულში რომ რაღაცა მოხდა, როცა ღვთის სიტყვა გაიგე თუნდაც ამბიონიდან და შენი გული რომ პირდაპირ აი იმოქმედა შენ გულზე და რაღაც ხდება ისეთი რაც ხო მზე ეხლა ქვასაც გაათბობს და იმ პატარა კვირტსაც და ქვას არაფერ და კვირტიდან ვარდი გაიფურჩქნება. ანუ გესმის თუ პოტენცია არ იქნებოდა ვარდში ხო მაშინ ეს მზე მას არაფერს არ უზავს. მიშენ როგორც ქვას არაფერი არ უქნა. პოტენცია უნდა იყოს. თუ შენში რაღაცა გაიფურჩქნა და ახალი სიცოცხლე გაიშალა, როცა ღვთის სიტყვა გაიგე, ზამბიონიდან იქნებოდა, წმინდა მამიდან იქნებოდა, თუ წმინდა წერილიდან, ლოცვიდან, ლოცვაც ხო ასე სული წმინდით მოდის, ხო? თუ შენი გული რეაგირებას ახდენს მასზე, ეს ნიშნავს, რომ შენში, შენს გულში უკვე სიცოცხლე დაწყებულია. Ანუ მადლი მარტო გარედან არ მოქმედებს, ის შიგნიდანაც მოქმედებს სიცოცხლე, ანუ იმ მარადიული სიცოცხლე, ღვთაებრივი სიცოცხლე მარტო გარედან არ შემოდის, შიგნიდანაც მოდის და ხდება თანხვედრა, შეხვედრა მათი. და ამიტომაც აქვს რეაგირება ჩვენს გულს. ამიტომ როდესაც ჩვენი გული როცა ღვთის სიტყვას ეთანხმება, აჩვენებს მზაობას იმისა, რომ მიიღოს ეს სიტყვა როგორც შობლიური, დაიმარხოს საკუთარ თავში. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ საღვთო მადლით, ანუ ცოცხალი ღმერთის ხელით გვეცხადება, ჭეშმარიტება. ანუ ჩვენ გვაქვს გამოცხადება. მე ადრეც მითქვავს ეს, თითოეული თქვენთაგანი, ისინი რომლებიც ცხოვრების საზრის ხედავენ ღვთისძიებაში, თითოეულ თქვენთაგანს გამოცხადებით მიეცა ეს. არა მხოლოდ გაგონებით, იმდრო გაგონებას გულმა უნდა თან, იმდრო გაგონებით ყოველ გამოვიდა მთესვარი თესვად, ხო გახსოვთ ეს იგავი და მხოლოდ
ერთ ადგილას მოხდა მისი შეწყნარება. Დანარჩენ შემთხვევებში, ხო, სუბუქა შეწყნარების შემთხვევაში ის განადგურდა, ზოგ შემთხვევაში თესლი, ზოგ შემთხვევაში იმწამსვე ესე ჩიტება აკენკეს, გესმით? Თქვენ გულმა შეიწყნარა, იმიტომ რომ თქვენს გულში პოტენცია არსებობს. ეს პოტენცია არის თავად ღმერთი თქვენში არსებული. Თქვენ გამოცხადებით მოგეცათ ის, რომ იესო ქრისტე არის სამყაროს შემოქმედი ჭეშმარიტი, ღმერთი ადამიანად მოსული. Თითოეულ თქვენთაგანს მადლით აქვს გამოცხადებული ჭეშმარიტება. Თქვენ გამოცხადება მიიღეთ, თქვენ სხვა გამოცხადება არ გჭირდებათ. Თქვენ უკვე იცით, რომ ღმერთი არის. Მთელი თქვენი არსი და მიზანი ახლა უნდა იყოს ის, რომ ის, ვინც უკვე იცით, რომ არის ღმერთი, თქვენ ეძებოთ. ეძებოთ და ცხოვრების საძესად გაიხადოთ. Რა თქმა უნდა, ეძებოთ იმ გზით, რომელიც გზაც ჩვენ შემოგთავაზა თავად განკაცებულმა ღმერთმა. ისწავლეთ ჩემგან, რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულით. სიმშვიდით და სიმდაბლით. გალატელთა მიმართ ეპისტოლეს პირველ თავიდან დღეს აღმოვიკითხეთ. გაუწყებთ თქვენ ძმანო სახარებასა მას. სახარებას გაუწყებთ, პავლე მოციქული გვეუბნება, რომელიც იგი გეხარა ჩემ მიერ. და როგორია ეს სახარება, რასაც პავლე მოციქული გვაუწყებს? Რამე თუ არ არის კაცობრივ, ანუ ადამიანური მოძღვრება არ არის. Რამე თუ არც აღა მე კაცისა მიერ მივი, ადამიანისგან არ მიმიღია. არც ამე კაცისა მიერ მივიღე იგი, გინდა ვისწავლე, არც კაცისგან არ მისწავლე. არამედ გამოცხადებითა იესო ქრისტესით. და ის რაც პავლესგან არის, და პავლესგან არის არა ადამიანური სიბზნის ნაყოფი, არამედ ქრისტეს გამოცხადების შედეგი და ნაყოფი. Თუ ჩვენ მას ვიღებთ ამ სიტყვას, ჩვენშიც იგივეა, ქრისტეს გამოცხადებით არის ეს. ამიტომ ეს ძვირფასი განძი, რომელიც ჩვენში არსებობს, დავაფასოთ, გაუფრთხილდეთ და გადავდგათ, მოგვეშინია, მოგვეშინია, გადავდგათ შემდეგი ნაბიჯი. ცხოვრების არსა და მიზნად დავისახოთ, რომ ღმერთი ვიხილოთ. იმ გზით და საშუალებით, როგორც წეღანას გითხარით, ვიმეორებ, რომელიც უფალმა გვასწავლა. ისწავლეთ ჩემგან, ქრისტე გვეუბნება, მშვიდ ვარ და მდაბალ გულით. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შობის დღესასწაული ჩვენთვის ჭეშმარიტად გაცოცხლდება. Და არ მოვეშვათ, სანამ ჩვენ გულში არ იშვება ყმამაცხოვარი, არ მოვეშვათ, სანამ ჩვენს გულში არ აღდგება ღმერთი და ჩვენში არ დაიწყება მარადიული სიცოცხლე. ის პოტენციაში უკვე დაწყებულია. მაგრამ ეს ჩვენ ცხოვრების მიზნად და საზრესად გავიხადოთ. Და ხილული თვალის ჩინისგან განსხვავებით, ეს გულისმიერი თვალის ჩინი არის მუდმივად განვითარების შესაძლებლობის მქონე და მუდმივად უფრო მეტის და მეტის ხილვის შემძლებელი. Თუ თვალის ჩინი რაღაც საზღვარია და ამის იქით ჩვენ ვერ დაინახავთ, მისი მხედველობისი არეალი განუსაზღვრელია და დაუსრულებლად განვითარებადია, რომელიც იწყება ამ სოფელში და გაგრძელდება ჩვენი გარდაცვალების მერე მარადისობაში. არ მოვეშვათ, ბოლომდე ვიბრძოლოთ, სანამ პირში სული გვიდგას. ვეძებოთ, ვეძებოთ, ვეძებოთ ცოცხალი ღმერთი, რომელიც ჩვენთვის მოვიდა, ჩვენთვის განკაცდა და ჩვენი უფალია. იესო ქრისტე, ამინ. ქრისტეს შობას გილოცავთ. ჩვენთან არის ღმერთი. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.